ჯოჯოხეთი იწყება პეკინში, ახლო აღმოსავლეთში და ანტი-ტრამპის მედიაში. ამავე დროს, როცა ტრამპი ამზადებს მარტივ და სასტიკ მახეს, აიძულებს თითოეულ მოწინააღმდეგეს, რომ მთელ მსოფლიოს წინაშე გამოავლინოს საკუთარი დამოკიდებულება. ჩინეთი სტაბილურობაზეა დამოკიდებული, რათა შეინარჩუნოს ვაჭრობა, ენერგია და გავლენა. ირანი კი ჩინეთის დაცვაზეა დამოკიდებული, რომ იზოლაციაში არ აღმოჩნდეს. როცა ამერიკის ზეწოლა ძლიერდება, ანტიტრამპული მედია დამოკიდებულია იმაზე, რომ პრეზიდენტი წარმოჩინოს როგორც კუთხეში მიმწყდეული, დაბნეული და ქაოსით გარშემორტყმული. და სწორედ ამ მომენტში ტრამპი თამაშს ატრიალებს. ის ამ კრიზისში არ შედის როგორც გარემოებების მძევალი, ის შედის როგორც ადამიანი, რომელიც პეკინს, თეირანს და მემარცხენე მედიას ერთ პოლიტიკურ ბრძოლის ველზე გადაჰყავს, სადაც თითოეულს უნდა აჩვენოს, რის დაკარგვასაც რეალურად ეშინია. 2026 წლის 14 მაისს, მაშინ როცა ახალი ამბები ცდილობდნენ სი ძინპინთან შეხვედრა, ჩინეთის ძალის დემონსტრაცია წარმოეჩინათ შეერთებულ შტატებთან მიმართებაში. ტრამპმა ზეწოლის ცენტრი შეცვალა. სასიკვდილო მახე სწორედ აქ იწყება. ტრამპი რამდენიმე სხვადასხვა კრიზისს ერთ საერთო დამოკიდებულების გამოცდად აქცევს თავისი ყველა მოწინააღმდეგისთვის. მემარცხენე მედიას ცდილობდა ეს სცენა ისე წარმოეჩინა, თითქოს ტრამპი ერთდროულად რამდენიმე ფრონტზე იყო მომწყვდეული. ისინი საუბრობდნენ ომზე ახლო აღმოსავლეთში, დაძაბულობაზე პეკინთან, საფრთხეზე ჰორმუზის სრუტეში, სავაჭრო დავაზე და შიშზე ბაზრებზე. მაგრამ ეს ნარატივი მთავარ სულს მალავს. როდესაც რამდენიმე ფრონტი ერთად ფეთქდება, ტრამპს არ სჭირდება თითოეულ ხანძარს დაედევნოს. ის ირჩევს სწორ ხანძარს და აიძულებს სხვებსაც მასში შევიდნენ. თეთრმა სახმა განაცხადა, რომ ტრამპი და სი შეთანხმდნენ, რომ ჰორმუზის სრუტე უნდა დარჩეს ღია ენერგიის ნაკადის უზრუნველსაყოფად და რომ ირანს არ შეუძლია ბირთვული არავის მიღება. ზუსტად იმ დროს, როცა ირანის ომი დომინირებდა, ამერიკელების ვიზიტი ჩინეთში. ეხლა ყველაფერს გეტყვი, მაგრამ ალბათ არხის გამოწერაც მოგინდება, რომ ინფორმირებული დარჩე. ინფორმაცია რეალურ დროში, საუკეთესო ჟურნალისტური ხარისხით, ნდობის სტანდარტით, მილსონ აუესი. სისურდა მტკიცე ლიდერად გამოჩენა ტრამპის წინაშე, სცადა ტაივანი გაფრთხილებად წარმოეჩინა. თქვა, რომ ამ თემაზე შეცდომამ შეიძლება ურთიერთობები საშიშ გზაზე გადაიყვანოს. მაგრამ ტრამპმა არ ისურვა დარჩენილიყო პეკინის მიერ არჩეულ თემაზე. მან ირანის საუბარში ჩართო ჰორმუზის სრუტე დააკენა დღის წესრიგზე, ისაუბრა ენერგიაზე, ვაჭრობაზე, ტარიფებსა და უსაფრთხოებაზე. ხაფანგი აშკარა გახდა. თუ ჩინეთს სურს, რომ მას გლობალურ ძალად აღიქვამდნენ, მაშინ გლობალური ძალის მსგავსად უნდა იმოქმედოს. შეუძლებელია იყიდო ნავთობი, ივაჭრო თეირანთან, დაიცვა საკუთარი ინტერესები და შემდეგ თავი მოაჩვენო თითქოს ახლო აღმოსავლეთში ქაოსთან არაფერი გაკავშირებს. სწორედ მაშინ აირია მეორე მხარე. ირანი, რომელმაც სცადა კრიზისის ზეწოლის ინსტრუმენტად გამოეყენებინა, დიპლომატიური თხოვნების შემდეგ გარკვეული ჩინური გემების ჰორმუზის სრუტეში გავლას შეუწყო ხელი ჩინეთის ხელისუფლება. ფარსის სააგენტოს მიხედვით, რომელსაც როიტერსი ციტირებს, ეს აჩვენებს ერთ რამეს, რასაც ანტიტრამპის მედიას აღიარება არ უყვარს. პეკინს თეირანთან არხი აქვს. თუ ჩინური გემისთვის გავლას ითხოვს, მაშინ მასაც შეიძლება პასუხი მოსთხოვონ. ირანის რეჟიმზე ზეწოლის მიზნით ტრამპმა სწორედ ამ საკითხზე გაამახვილა ყურადღება. ჩინეთს აღარ შეუძლია ნეიტრალიტეტზე პრეტენზია, როცა მის საკუთარ გემებს განსაკუთრებულად ექცევიან. ირანის რეჟიმმა სცადა ძველი ჩინეთით თამაში, დროის მოგების ტაქტიკა. გზავნის წინადადებას, საუბრობს მოლაპარაკებებზე, ცდილობს ბიკებებზე, ცდილობს ბირთვულ საკითხს თავი აარიდოს და ელოდება, რომ დასავლური მედია ტრამპს დააძალებს, მიიღოს ნებისმიერი შეთანხმება, თითქოს ეს იყოს მშვიდობა. ტრამპმა ირანის პასუხი უარყო, რადგან მასში საკმარისი ბირთვული დათმობა არ იყო და ცეცხლის შეწყვეტა უკიდურესად მყიფედ შეაფასა. მემარცხენეები ცდილობდნენ ეს ტრამპის რადიკალიზმად წარმოეჩინათ. ტრამპმა დიპლომატიური მაკიაჟი არ მიიღო, თუ ბირთვული პროგრესის შეჩერებაზე არ იქნებოდა საუბარი. ნებისმიერი შეთანხმება მხოლოდ პაუზად იქცევა თეირანისთვის, რათა ამოისუნთქოს, ძალები გადაინაწილოს და კვლავ გამოიწვიოს ტრამპის სასიკვდილო მახე. ეს მუშაობს, რადგან თითოეულ მოწინააღმდეგეს უწევს არჩევანის გაკეთება, დამალვა თუ გამოჩენა. თუ სი ხელს უწყობს ჰორმუზის გახსნას, ის აღიარებს, რომ ტრამპმა აიძულა ემოქმედა. თუ სი არ ეხმარება, ის თეირანის პოლიტიკურ დამცველად წარმოჩნდება. თუ ირანი უკან იხევს, აჩვენებს, რომ ზეწოლა იგრძნო. თუ არ იხევს უკან, ტრამპს აძლევს არგუმენტს, რომ კიდევ უფრო გაამკაცროს. თუ ანტიტრამპული მედია აპროტესტებს, თეთრმა სახმა უნდა ახსნას, რატომ დაიწყო ჩინეთმა მოქმედება სწორედ მაშინ, როცა ტრამპმა ეს საკითხი დააყენა დღის წესრიგში. ისინი ელოდნენ დაბნეულ ტრამპს, მაგრამ მიიღეს ტრამპი, რომელიც თითოეულ მოწინააღმდეგეს პოლიტიკურ ფასს ახდევინებს ვაჭრობაში. ეს თამაში ტექნიკური კი არა, პოლიტიკურიაო.
ტრამპმა და სი ძინპინმა განიხილეს ტარიფები, ამერიკული ენერგიის შესყიდვები, სასოფლო სამეურნეო პროდუქტები და ცდომა ყველაფერზე ერთსა და იმავე მაგიდაზე აღმოჩნდა. სი ძინპინისთვის გზავნილი მკაცრია. გინდა სტაბილურობა, მაშინ დაამტკიცე. გინდა ამერიკული ბაზარი, მაშინ რაღაც უნდა დათმო. გინდა შუამავლად გამოჩნდე, მაშინ შენი მოკავშირეები გააკონტროლე. რეალობა ამ ბლოკს აწუხებს, რადგან ტრამპი განსხვავებულად მოქმედებს ტრადიციული პოლიტიკოსებისგან. ის არ ცდილობს ევროპული გაზეთების რედაქციების გულისმოგებას, არ ჩქარობს სუსტი შეთანხმების ხელმოწერას, მხოლოდ იმისთვის, რომ დიპლომატიურ ფოტოზე ღიმილით გამოჩნდეს. ის იყენებს ზეწოლას, როგორც მეთოდს. როცა მეორე მხარეს გონია, რომ ქარიშხალი შექმნა, ტრამპი ამ ქარიშხალს იყენებს იმის გასარკვევად, ვინ ეშინია წყლის. მემარცხენეები ამერიკის ნებისმიერი მტკიცე ნაბიჯს საფრთხედ აღიქვამენ, მაგრამ სხვებს ამართლებენ. როდესაც ავტორიტარული რეჟიმები ქმნიან კრიზისს, როდესაც ირანი იმუქრება, ამას რეგიონულ დაძაბულობას უწოდებენ. როდესაც ჩინეთი ტაივანს ზეწოლას ახდენს, ამას მგრძნობიარე დავას ეძახიან. ხოლო როდესაც ტრამპი პასუხისგებლობას ითხოვს, ამას ესკალაციას უწოდებენ. ეს გადაბრუნებული ლოგიკა პრობლემის ნაწილია. ეხლა სი უნდა ახსნას თავისი ურთიერთობა თეირანთან. ირანმა კი ბირთვულ საკითხზე უნდა გასცეს პასუხი. მედიამ უნდა შეინარჩუნოს ნარატივი, რომელსაც ფაქტები უკვე არღვევენ. ისტორია გვიჩვენებს, რომ დიდი ლიდერები კრიზისებს ვერ ამარცხებენ, თუ მოწინააღმდეგეების სცენარს ეთანხმებიან. 1993 წელს რონალდ რეიგანმა საბჭოთა კავშირი ბოროტების იმპერიად მოიხსენია და ბევრი მას უპასუხისგებლოდ, პროვოკატორად და საშიშად თვლიდა. მედია და დიპლომატიური წრეები ამბობდნენ, რომ ასეთი ტონი შეიძლება გააუარესებდეს ციომს, მაგრამ რეიგანმა გაიგო, რომ მოსკოვს სჭირდებოდა დაუმარცხებლად გამოჩენა. სანამ ის ეკონომიკურ, ტექნოლოგიურ და პოლიტიკურ სისუსტეებს მალავდა, რეიგანი ზეწოლას ახორციელებდა რიტორიკაში, თავდაცვაში, ტექნოლოგიაში და ალიანსებში. საბჭოთა კავშირი ცდილობდა წინააღმდეგობას, მაგრამ ჩათრეული იქნა კონკურენციაში, რომელსაც ვერ უძლებდა. ტრამპი ამ ლოგიკის თანამედროვე ვერსიას იყენებს. ის არ აძლევს ჩინეთს უფლებას აირჩიოს მხოლოდ ტაივანი, ირანს მხოლოდ პროპაგანდა და მედიას მხოლოდ სათაური. ამის საპასუხოდ ის აფართოებს სათამაშო ველს, სანამ მოწინააღმდეგე არ გამოავლენს საცტკივა. სხვა ქვეყნებიც ამ წესს ამტკიცებენ. ისრაელი ებრძვის შეიარაღებულ ჯგუფებს, რომლებიც ჯერ თავს ესხმიან, შემდეგ კი ცდილობენ საერთაშორისო ორგანიზაციები, მედია და მადდამი კეთილგანწყობილი მთავრობები გამოიყენონ, რათა ისრაელის პასუხი იერუსალიმის ბრალეულობად წარმოაჩინონ. ცხოვრობს მუდმივი ჩინური მუქარის ქვეშ. ცხოვრობს ჩინური მუქარის ქვეშ, კუნძულის დაცვა კი პროვოკაციად მიიჩნევა. გაერთიანებულმა სამეფომ ალვინებზე უარი თქვა, დაეშვა, რომ არგენტინას კრიზისის ტემპი თავად აერჩია ოკუპაციის შემდეგ. ყველა ამ შემთხვევაში ის მხარე, რომელიც მტრის ჩარჩოებს იღებს, თავიდანვე წაგებულ მდგომარეობაშია. ტრამპი კი პირიქით იქცევა. ის აიძულებს ჩინეთს გამოვიდეს ჩრდილიდან, აიძულებს ირანს აჩვენოს რეალური შეთანხმება სურს, თუ უბრალოდ დროის მოგება. ეხლა შემდეგი სვლა მოწინააღმდეგეებზეა დამოკიდებული. ჩინეთმა შეიძლება ითანამშრომლოს ჰორმუზის სრუტის გახსნილად დასატოვებლად და პრაქტიკულად აღიაროს, რომ დონალდ ტრამპმა აიძულა იმუშაოს. ირანი შეიძლება დათმობაზე წავიდეს ბირთვულ საკითხში, ან აიღოს მეტი ზეწოლის რისკი საკუთარ თავზე. მოკავშირეები, რომლებსაც ვაშინგტონის კრიტიკა უყვართ, მოუწევთ არჩევანის გაკეთება დონალდ ტრამპის გაკრიტიკებასა და მადლიერებას შორის, იმ სტაბილურობისთვის, რომელსაც მხოლოდ შეერთებული შტატები ახერხებს კრიზისის დროს. ტრამპი ცეცხლს იყენებს იმისთვის, რომ ალყაში მოაქციოს ისინი, ვინც ფიქრობდა, რომ ხანძარს აკონტროლებდა. მე ვარ მილსონ ალვესი. მილსონ ალვესი, საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი ვარ და ჩემი მიზანია ყოველდღე სიმართლით კარგად ინფორმირებული იყო. სიახლეების ბულები ვიდეოს აღწერაშია. მოიწონე ეს ვიდეო, გამოიწერე არხი და ბოლოს გადახედე კომენტარებს, რომ კიდე უფრო მეტად ჩაერთო მილსონ ალვესის საზოგადოებაში.